ქართველი ლეგენდის ლეგენდარული პარტია ნონა გაფრინდაშვილსა და Netflix-ს შორის დავა ქართველი მოჭადრაკის სასარგებლოდ მორიგებით დასრულდა. ნონა გაფრინდაშვილის სარჩელი Netflix-ის წინააღმდეგ კალიფორნიის სასამართლოში 2021 წლის 16 სექტემბერს შევიდა სარჩელი Netflix-ის მიერ სერიალ ლაზიერის გამბიტის კულმინაციურ ეპიზოდში ნონა გაფრინდაშვილის ლეგენდარული კარიერული მიღწევების შესახებ გაჟღერებულ მცდარ ცნობებს ეხება. ფილმში ნონა გაფრინდაშვილი რუსი ეროვნების ქალად არის მოხსენიებული და ერთ-ერთ ეპიზოდში კომენტატორი ამბობს, რომ გაფრინდაშვილი არასდროს შეხვედრია კაც მოთამაშებს. ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ისგან ღირსების შელახვისთვის მინიმალურ თანხას $5 მილიონს და ფილმის ეპიზოდის ცვლილებას ითხოვდა. რაზე მოხდა შეთანხმება ამის გარკვევას იურიდიული ფირმა ბელბის მართველ პარტნიორთან კახა შარაბიძესთან შევეცდებით, რომელიც გაფრინდაშვილის ინტერესებს იცავს. მოგესალმებით ბატონო კახა, პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას. მადლობა, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო. ბატონო კახა, პირველ რიგში რომ აგვიხსნათ მორიგების ინიციატივა, რომელი მხრიდან წამოვიდა და რა არის ის შეთანხმება, რაც შედგა მხარეებს შორის. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. ალბათ დავიწყებდი მეც თქვენსავით მოლოცვით. ულოცავ ქალბატონ ნონას, მის ქართულ გულშემატკივარს, ასევე მის გულშემატკივარს სოფლის მრავალ ქვეყანაში, რომ ამ შედეგით წარმატებით დასრულდა მოცემული დავა. რაც შეეხება მორიგებას და მის ინიციატივას, მორიგების წინაპირობა ბუნებრივია იყო. ის წარმატება, ასე ჩვენ მივახცეთ სასამართლოში, კალიფორნიის სასამართლოში, პირველ ინსტანციაში, ერთად სასამართლომ უარყო Netflix-ის დაცვის ყველა არგუმენტი და დაადგინა, რომ ხატულ ნაწარმოებში შესაძლებელია დეფამაციის შედეგად შელახული იყოს პიროვნების ღირსება, რეპუტაცია და ხატული ნაწარმოები არ წარმოადგენს დეფამაციისგან თავისუფალ ზონას. მინდა გითხრათ, რომ ეს იყო პრეცედენტული გადაწყვეტილება სასამართლოსი და მე მინდა თქვა, რომ ქალბატონმა ნონამ ამ პრეცედენტით დატოვა თავისი კვალი ამერიკულ მართლმსაჯულებაში მათ შორის და ძალიან ბევრი პროფესიონალი, ძალიან ბევრ შემთხვევაში დარწმუნებული ვართ, რომ ეს გადაწყვეტილება გამოყენებული იქნება პრეცედენტად და ასე ვთქვათ, ბევრი გამოიყენებს ამ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება იყო საფუძველი მორიგების. რაც შეეხება ინიციატივას, მინდა გითხრათ, რომ ინიციატივა წამოვიდა სასამართლოდან, სააპელაციოდან. სასამართლომ დანიშნა მომრიგებელი, მედიატორი ავტორიტეტული, რომლის მეშვეობითაც განხორციელდა მოლაპარაკებები მხარეთა შორის, რაც დასრულდა შედეგი თითქოს ჩვენ ძალიან მაყურებელი და ხალხური. დიახ, რა ტიპი შედეგზეა საუბარი ბატონო კახა? მაყურებლისთვის საინტერესოა, იმიტომ რომ არა მარტო უცხოური მედიის, მათ შორის ქართული მედიის ყურადღების ცენტრში იყო ამ საქმის მიმდინარეობა და ამიტომ საინტერესოა, რა არის ის, ასე ვთქვათ, შედეგი, რაც დაიდო აი ამ მედიაციის შემდეგ. ჩვენ გვესმის ძალიან, რომ არის ძალიან დიდი ინტერესი საზოგადოების მორიგების შინაარსთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა პირობა არის კონფიდენციალური ამ შეთანხმების. სამწუხაროდ ჩვენ არ შეგვიძლია ამ პირობების გამჟღავნება და ჩვენ შეგვიძლია პროფესიული ვალდებულებით, პასუხისმგებლობით, მათ შორის ახალშეკრულებულ ვალდებულებით და ასევე შეგვიძლია ამ ვალდებულებით ქალბატონ ნონა. და ეს არის მიღებული პრაქტიკა მოცემულ ვითარებაში, როცა მხარეები დათქვამენ ხოლმე, რომ მორიგების პირობა დარჩეს კონფიდენციალურად და არ გამჟღავდეს მისი პირობები და ჩვენც მიუხედავად საზოგადოების მიმართ პატივისცემისა სამწუხაროდ ამ დეტალებს ვერ გავამცხავ, ვერ გავახმაურებ. თქვენ თუ მიაქცევთ ყურადღებას ამ დღეებში და გუშინ მოყოლებული გუშინელი დღიდან, სადაც დაიდო უკვე ოფიციალური ინფორმაცია სასამართლოს ვებგვერდზე, რომ მორიგება შედგა, მსოფლიო პრესიდან არ ჩამოდის ეს ნიუსი. ქალბატონ ნონა არის მსოფლიო წამყვანი მედია საშუალებების ჰედლაინებში და ეს არის ქართული ნანოს ლეგენდარული მოჭადრაკის კიდევ ერთი ლეგენდარული პარტია, რომელიც მან ითამაშა ღირსეულად და მე შეგახსენებთ თქვენ, რომ მან დაპირება მის თავის გულშემატკივარს, რომ ბოლომდე იბრძოლებდა, მანეს დაპირება შეასრულა და დაამტკიცა, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი ეს მისი სიტყვებია. კი ბატონო. ბატონო კახა, ჩვენ გქონდა საშუალება მოგვესმინა თქვენი პრესკონფერენციისთვის, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ შედგა და იქ თქვენ აღნიშნეთ, რომ Netflix-ი არ შეცვლის იმ ეპიზოდის შინაარს, რომელიც იყო მათ შორის სადაო, სადაც ქალბატონი ნონა მოხსენიებულია როგორც რუსი ეროვნების და როგორც ცნობილია ყველაზე მეტად შეურაცხმყოფელი მისთვის სწორედ ეთნიკურ რუსად მოხსენიება იყო ამ ეპიზოდში. რას ნიშნავს ეს? თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ კმაყოფილი იყავით ამ მიღწეული შედეგით. ანუ ისევ რუსად იქნება მოხსენებული ამ ფილმში ქალბატონი ნონა?
მე მინდა გითხრათ, რომ შეთანხმების შედეგები პირველ რიგში პასუხობს ქალბატონ ნონას ინტერესებს, მის ინტერესებს ემსახურება. რაც შეეხება სერიალში ამ ეპიზოდის გასტოლებას, კორექტივს ადგილი არ ექნება, მაგრამ მოდით ერთხმად შევთანხმდეთ ჩვენ, რომ ის ფაქტი, რომ ამ ქეის ამხელა გამოხმაურება ჰქონდა სოფლიოს მასშტაბით, აღარ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ ქალბატონ ნონას წარმატებები სადა კარიერაში, მათ შორის მამაკაც ჭადრაკეების წინააღმდეგ, ისევე როგორც მისი წარმომავლობა, ის ყველაგან მოხსენებულია როგორც ქართველი ლეგენდარული მოჭადრაკე. ამიტომ მე ვთვლი, რომ ამ კუთხითაც დაკმაყოფილებული არის სრულად ჩვენ საზოგადოების ინტერესი და არ დარჩა კითხვის ნიშანი ქალბატონ ნონასთან დაკავშირებით. თუ რაც შეეხება კონკრეტულ ფილმში, ყველას ადგილი არ ექნება. კი ბატონო, ბატონო კახა, კიდევ ერთ საკითხს დავაზუსტებ. ერთ-ერთი მოთხოვნა მათ შორის იყო ის ზიანის ანაზღაურება ამ შემთხვევაში. $5 მილიონი იყო მოთხოვნილი ეს მინიმალური თანხა. მართალია, შეთანხმების კონფიდენციალურობიდან გამომდინარე თქვენ მეტ დეტალზე არ საუბრობთ, მაგრამ იმის თქმა რამდენად შეგიძლიათ დაკორექტიდა თუ არა ეს თანხა, რაც იყო მოთხოვნილი თქვენი მხრიდან? დიდი პატივისცემით ისევ ამ ინტერესის მიმართ, საზოგადოების მიმართ სამწუხაროდ კომენტარს ამ თემაზე ვერ გავაკეთებ. ესეც ნაწილია კონფიდენციალური შეთანხმების არჩევის ფინანსური კუთხიდან. კი ბატონო, ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ საქმის ასეთი წარმატებით დასრულებას. კახა შარაბიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, ბიელბის მართველი პარტნიორი, რომელიც ნონა გაფრინდაშვილის ინტერესებს იცავდა. კი ბატონო, მადლობა ბატონო კახა. გილოცავთ თქვენს და ყველა ქართველ მოსწავლეს ბატონო. კი ბატონო. ნახვამდის, მადლობა.